Milam și dobisea să cartulă dresoții martie au urept curier rva saadze. Cartul ioțnebis inițiativa Euronestis a Parlamentului, Asamblea Zehmebisaci, Rorau de Neba, Vermuagrova, ședega documente romelit sami cu etni, sa cartul s Ucrainii, sa de Moldovi, se rucau și integrația se heba, Ganhilulia Agarikneba. Rezoluții inițirebistui, sa ciro iho, atihma, atumțama, s Ucrainii, delegația mda, cartul meu opoziționere, mam Hariar Daugires. Maca Bocioreșului scmit, document, schelim, hot, cartul ioțnebis deputate, mada Moldovi, delegații, sa Europa Muazeres. Tavisum Hriu, mebis arasak. Marisi Raudenubis, Mopoebis Gamo, Kartul Otsneba Sadena Shaulops opozicie. Ganmertebebi Gaget da Ukrainul delegaciaști. Euronestis sa parlamentul asambleis parglepși, Kartul Otsneba Konda inițiativa rom, dago inițirebina rezoluția sa Kartulos Ukrainis sa da Moldovas Europul perspectiva stand da kavshirebit, romelic khars da ucerda kidev ertkhel sa Kartulos Ukrainis sa da Moldovas Eurokavshirshi gatsevrianebas, am rezoluțias khars ucerda Moldovis delegația, tumca Ukrainis poziciis gamo da opoziciis tsevrebis gamo რომლებმაც ხელი არ მოაწერეს აღნიშნულ ტექსტს, შეუძლებელი გახდა ამ რეზოლუციაზე მუშაობის გაგრძელება. Რეალური ინტერესი საქართველოს ოპოზიციის პარლამენტში ოპოზიციას არ აქვს იმისა, რომ საერთაშორისო პლატფორმებზე საქართველოს კონდეს მხარდაჭერა, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას კონდეს მხარდაჭერა. Ინტერესი არის ერთადერთი, როდესაც მათ შესაძლებლობა მიეცემათ, რომ რაიმე ფორმატი ან რაიმე პლატფორმა იყოს გამოყენებული საქართველოს ინტერესების დასაზიანებლად, მაშინ ისინი მომართული არიან და მზადარიან ყოველთვის ეს გააკეთონ. Როდესაც გააქვს რეზოლუცია, უნდა იმუშაო ისე ან იმდენად მართალი უნდა იყო, რომ ხარი დაგიჭიროს ყველა ევრონესტის შემადგენლობაში შემავალმა ქვეყანამ. Მე მაინტერესებს, რატომ აქვს საქართველოს ხელისუფლებას და ივანიშვილის პარტიას ისე შელახული რეპუტაცია, რომ ევრონესზე ჩავარდა ეს რეზოლუცია, რატო ვერ მოიპოვა მან უკრაინელების მხარდაჭერა ამ საკითხთან დაკავშირებით და არა მხოლოდ უკრაინელების, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ასევე კითხვები ჰქონდათ მოლდოველებსაც. Უკრაინა არ იყო ამის წინააღმდეგი. Ჩვენ ვთქვით, რომ მზად ვართ ხმის მისაცემად, მაგრამ არ ვართ მზად ამის თანაავტორები ვიყოთ ქართული პოლიტიკის გამო, რომელიც რუსეთს სანქციების გვერდისავლით ეხმარება. Ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. Მე მჯერა, რომ ამაზე სათანადოდ უნდა ვისაუბროთ და განვიხილოთ. Ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია მხარი დაუჭიროთ საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას, მაგრამ ჩვენ ამას ჯერჯერობით არ გავაკეთებთ, სანამ საქართველოს დასავლური სანქციების გვერდისავლით რუსეთის მუდმივი მხარდაჭერა ექნება. Შინაგა საქმეთა მინისტრს ელოდებიან დღეს პარლამენტში. ვახტანგ გომელაურის საკანონმდებლო ორგანოში მინისტრის საათის ფორმატში მიდის. ის სესიაზე უწყების მიერ გაწეული მუშაობის ანგარიშს წარადგენს და უპასუხებს დეპუტატთა შეკითხვებსაც. რეგლამენტით გათვალისწინებულია კანონმდებელთა პოლიტიკური განცხადებებით გამოსვლაც. წვავე შეკითხვებისთვის ემზადება ოპოზიცია, მათ შორის იქნება კითხვები ნარკოდანაშაულსა და გაზრდელ მიგრაციაზე. უწყების სამომავლო გეგმებსა და გამოწვევებზე აპირებს ყურადღების გამახვილებას უმრავლესობა. Ძალიან ბევრ თემაზე ვეთქვა საუბარი, მათ შორის იმ საშინელ ნარკომდგომარეობაზე, რომელსაც ხელისუფლება ფაქტობრივად უძლურია და ყველა ქუჩის კლუბში ნარკოტიკები იყიდება, ისევ როგორც დანაშაულებების კვეთრ გზაზე. Რა თქმა უნდა, მთავარი შეკითხვა ასევე იქნება, რატომ არის სუსი იქნება, თუ სხვა ძალოვანი სტრუქტურები, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტრო, გადაქცეული ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ნაწილად. ბატონი ვახტანგ გომელაური არის ის მინისტრი, ვინც ასრულებს პირობას და სიტყვას, რომელსაც აძლევს საზოგადოებას. ჩვენი მხრიდან საქმიანი კითხვები მომავალთან, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით დაისმება. რაც შეეხება ოპოზიციას, იმედი არ გვაქვს, მაგრამ იქნება ახლა მაინც გამოიყენონ ტრიბუნა იმისთვის, რომ დასვან კითხვები, რომელიც თუნდაც მათ ელექტორატს აინტერესებს. Უახლოს დღეებში იგეგმება ფსევდოლიბერალური პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონპროექტის დაინიცირება პარლამენტში, რის შემდეგაც ცნობილი გახდება დოკუმენტის შინაარსი. Უმრავლესობა კანონპროექტთან დაკავშირებით საკუთარი აზრის გამოუთქმელობის გამო ოპოზიციას კიდევ ერთხელ აკრიტიკებს და ამტკიცებს, რომ ინიციატივას სახელმწიფოებრივი მნიშვნელობა აქვს. Ხელისუფლების ოპონენტებს კი მიაჩნიათ, რომ უშუალოდ კანონპროექტის შინაარსის შეფასება მხოლოდ მისი გაცნობის შემდეგ შეეძლება, თუმცა დარწმუნებული არიან, რომ თემის გააქტიურების მიზანი ქვეყანაში ანტიდასავლური განწყობების გაღვივებაა.
შეიძლება კანონ პროექტზე ილაპარაკო, ეს არ არსებობს, ამიტომ ჯერმინი და ინსტიტუტი და მე შეიძლება მის კომენტირება, მაგრამ მე არ გონია რომ შეგვანაში ხავს მართლა LGBT პროპაგანდა აღელებს. მე არ მინახავს ყოველ ქართულებას არ წარმოუდგენია მსხვერპლი ამ პროპაგანდის. ვინმე ერთი მაიცხო შეიძლება მსხვერპლი ეჩვენებინათ, რომ აი ეს არის LGBT პროპაგანდის მსხვერპლი. მართველი გუნდის პოლიტიკა არის სრულ თავსებადობაში იმ ეროვნულ ღირებულებებთან, იმ ტრადიციებთან, იმ კულტურულ მნიშვნელობებთან, რომელიც ქართული საზოგადოებისთვის არის დამახასიათებელი. იმდენად დამოკიდებული არიან თავიანთ პატრონებზე, რომ ისინი გაემიჯნენ ამ პროცესს, ცდილობენ რაღაცა ფორმით ისრები გადმოიტანონ მართველი გუნდისკენ, თუმცა ეს მათ არ გამოსდით, იმიტომ რომ საზოგადოება სამბოლოოდ დარწმუნდა, თუ რა არის ამ ადამიანების რეალური ზრახვა. 27 წლის უკრაინელი ქალი მოკლეს გერმანიაში, ცხედარი, რომელსაც ძალადობის ნიშნები აღენიშნებოდა, ქალაქ ჰოკენჰაიმის შემოგარენში გამვლელებმა ნახეს. დაკარგული იყო მოკლულის შვილი გოგონა, რომელიც პოლიციამ რამდენიმე დღიანი ძებნის შემდეგ იპოვა. სამართალდამცველების ცნობით გოგონა არ დაშავებულა, თუმცა ის ამჟამად საავადმყოფოშია გადაყვანილი. არსებობს ვერსია, რომ შვილი გერმანელ მამაკაცთან და რუს ქალთან ერთად ნახეს. ორივე მათგანი დაკავებულია, წინასწარ ინფორმაციით, სწორედ მათ ადანაშაულებენ მკვლელობაში, მოტივად კი ბავშვის გატაცება სახელდება. ამ დრომდე ეძებენ მოკლულის დედას, რომელიც საქმის მთავარ მოწმედ ითვლება. ადგილობრივ მედიაში წერენ, რომ მოკლული შვილთან და დედასთან ერთად გერმანიაში ხარკოვიდან ჩავიდა და ლტოლულთა ცენტრში ცხოვრობდა. Erasmus Plus-ის პროექტის ფარგლებში საქართველოს, უკრაინისა და ევროპის სხვადასხვა წამყვანი უნივერსიტეტების ლიდერების შეხვედრა იმართება საქართველოს საერთაშორისო უნივერსიტეტში. ღონისძიებაზე დაინტერესებული მხარეები საგანმანათლებლო დაწესებულებებში არსებულ გამოწვევებზე მსჯელობენ. პარტნიორების მიზნად სახელდება მსმენელების ხელშეწყობა, მოხდეს სამუშაო ადგილების შესაბამისი უნარჩვევების, დინამიურად ცვალებადი გარემოს მიმართ სამუშაო სივრცის ადაპტაციისა და ინოვაციური უნარების დაუფლება. შეხვედრები ხვალ დასრულდება. ეს არის სამუშაო შეხვედრა იმისთვის, რომ ერთობლივად ამ კონსორციუმის ფარგლებში შეიქმნას ახლებური ძალიან ინოვაციური კურიკულუმები, სასწავლო პროექტები, რომელიც ხელს შეუწყობს უმაღლეს განათლებაში დიგიტალიზაციას, ახალი სასწავლო კომპეტენციების შექმნას. ჩვენ შევიკრიბეთ საქართველოს, საბერძნეთის, გერმანიისა და უკრაინის სხვადასხვა ორგანიზაციის სახელით, რათა განვიხილოთ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების კურიკულუმების განახლებისა და მოდერნიზების საკითხები. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ცხოვრობთ ციფრული ტრანსფორმაციის ეპოქაში და საქართველოსა და უკრაინას ამ კუთხით აქვს თავიანთი ქვეყნების კონტექსტიდან გამომდინარე სპეციფიკური გამოწვევები, ჩვენი პროექტის კონსორციუმის ფარგლებში ჩვენ ერთად ვმუშაობთ უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების განვითარებაზე. ასე იყო დღეს კურიერის პირველი გამოშვება, მე 9-მდე გემშვიდობებით.